Ახლა კი ტრადიციულად უნდა გაგაცნოთ კიდევ ერთი უჩინარი გმირი. ამჯერად გიჩვენებთ 99 წლის ქალს, რომელიც გამყოფ ხასთან სოფელ დიჩში ცხოვრობს. როგორც თავატყובה მას სოფელი არც 2008 წლის ომის დროს დაუტოვებია და შიშველი ხელებით 8 სახლის გადარჩენა შეძლო. Ახლა კი ვენერა ედიშერაშვილი ახალგაზრდებს მოუწოდებს ერთი გოჯი მიწაც კი არ დათმონ სამშობლო დაიცვან და მტერს მედგრად დახვდნენ. Putini არის ტერორისტი. Სისხლის მსმელი ტერორისტი. Კობრა, რავი, რაღა უწოდო, არ ვიცი. Იმას გული არ აქვს. Თავის შვილები იქა საზღვარგარეთა შენობები აიშენეს, კარგად ცხოვრობენ. Თუ ევროპა არ უნდა შვილო. ევროკავშირი აქა ხშირად მოდიოდა ხოლმე. ხშირად. Tu rame iqo daurekambi da movidodne khome da Evropa ar unda da is shvilebi ik shiaphara ik unda ro ar deekhots akha visi shvili mokudeba akha imas arafikrobs imistvis araferia ის საცოდავი უკრაინის ხალხის სუმეცოდება პირივარი მათი გულისთვის. Იმიტომ რომ ჩემ თავზე გადამხედია ყველაფერი. Აი ბუნკერში ვიმალებოდით. Ახა ჟურნალისტი იყო გოგოი და გიყვარსო უკრაინეო და მიყვარს მეთქი. Მე მეთქი სტალინგრადის სასაფლაოი და ქერჩისაი მინახია მეთქი, სუ ქართველებიც არი მეთქი და უკრაინელებითა სავსე იმეთქი. Რო მთელი კვირა უნდა რომ წაიკითხო იმათი საფლავების სახელი და გვარი მეთქი. Შვილი მომიკლეს მაგათ. ტყუპის ცალაი. სოფელ მეღურეკისიდან ვარ მე. ომი რო დაიწყო, მე აქ ვიყავი სულა. Ager ai kidgnen ai basens vedakhit ikidgnen teli tankebi mero mkonoda ramei asapetkebeli chem tavsat savipetkemdi da ikatsavapetkemdi im tankebsa im kheobidana kekhvidana modiodne urikati mohqamdat erti meshoki pkviliedoda bavshi ujda zeda ბავშვსა წყალის ყუროდა და წყალის საშუალება არ ახლოდა და აი ბავშვები რო იხოცებიან ეხლა უწყლოთ და მეწოდებიან ისი. საშინელება აშვილო. ა მოვიდნენ ეხა და მე აი ქვიჯექი აგერ აი კრანი გვაგ და იქ კრანი გქონდა და იქ ვიჯექი და დახკრეს იმასა კარებსა ავტომატის რულაი. გააღეს შემოვიდნენ, სუ წაიღეს ყველაფერი თურამე მეეწონათ. აი ისეთი საზიზღრები არიან ეგენ. Და მეუბნეოდნენ, ა გდე მალადიორ, გდე მალადიორ, რო დავხოცოთო. Მე ვთხარი მალადიორი მე მომიკლეს და აგე ალაგეში გადამიგდეს მეთქი. Საზღარი ხალხი არიან, თუ რამე იყო აქა დაუარეს აქა აი მეზობლებშია 8 სახშია თუ რამე იყო სუ ყველაფერი წაიღეს. Მე სიკვდილს არ მეშინოდა. არ მეშინოდა. Холот მე არ დაუთმობდი იმათ. იძახდნენ. ეტა ნაში. მე ვთხარი არ არის თქვენი ტერიტორია იმეთქი. ესა არის საქართველოსი მეთქი. მამ სისხლით არის მოპოვებული მეთქი. Რამდენი მეფე და რამდენი ხალხი იბძოდნენ ამ მიწისთვის მეთქი. ძალიან ძნელია შვილო, ომიზე საშინელებაა. ეხლა ოდნავ რომ გაისროლონ გარბიან, არ უნდა ესა გაქცევა შვილო. Როგორც მოხვდეს, ისე უნდა შეხვდე მედგარ მტერს. Სწორი არ არის? Მე შვილო ცარიელა ხელებითა აი 8 სახლი შევინარჩუნე.
წადი თაკედან ამეთქი თქვენი მიცა ყოფნით მეთქი ბევრი აქვთ იმათ რაღაც დაეძებენ მოუწოდებ ახალგაზრდებსა რომ ნუ გაიწევენ საზღვარგარეთ თავის მიწაწყალიზე იყვნენ და დაიცვან სამშობლოსთვის უნდა იყვნენ თავდადებულები შვილო თავდადებულები ერთი გოჯი მიწა არ უნდა დაუცმონ არავისა ესა მამა-პაპით მოპოვებულია წინაპრებითაა